წმინდა 안드리아 პიროწოდებული სახელობის ლურჯი მონასტრის მძღვმახური თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის ბიბლიეისტικής კათედრის რამდე, ღვის მეწყოლების დოქტორი დეკანოზი გიორგი გუგუშვილი გახლავთ ჩემს სტუდის თემა. დიახ, მადლობა სტუდიაშ მზრუნველებისთვის და გილოცავთ დღემandel დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაც წმინდა მგელმოწამე ეკრიონი მეორის ხსენებას აღნიშნავს. და სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს თქვენთან ერთად. პირველ რიგში, ბიოგრაფიით, დაბადების ადგილით, სადაიბადა, წმინდა დელ მოწამე კირიონე მეორე და შემდეგ უკვე მივყობენთ მის ღვაწლს და მოღვაწეობას საქართველოს ეკლესიისა და ერის წინაშე. მოგესალმებით დიდი სიყვარულით, მივესალმები ჩვენი ძვირფასი ტელევიზიის ერთგულ მსმენელსა და მაყურებელს და მოგილოცავთ წმინდა კირიონის დელ მოწამე კირიონის ხსენებას და ასევე წმინდა გიორგი მთაწმიდელის ხსენებას. წარის ეს ორი დიდი მოღვაწე თითქმის რასა უკונה ნახევრეთ არიან და შორებული ერთმანეთისგან და ორი დედი გამორჩეული გამორჩეული აი როგორც სანთელი ანთებული და ქვეყნისთვის დაფერფლილი მოყვაწეები იყვნენ ეს ორი დედი მოყვაცა და могиლოცავთ მიულოცავს როლიათ საქართველოს ჩვენს უצმინდეს პატრიარქს როベルトმა დიდხანსა ჯამთელად კიცოცხულს ამ ორი დედი წმინდანის მოხებით შევთქო თუფალს გაგვიერთიანო შედა სამშობლო გაგვიძლიეროსა და ეკლესია ხელული და უხელავემტერი რომელიც ასე ბორგავს და ამშვიდოს და ჩვენი ქვეყანა მშვიდობიანად მიიყვანოს ნავსაყდელში ესაა ქართული ეკლესია აქ იქ რაც ეხება წმინდა კირიოს წმინდა კირიონის თაობაზე აი გეტყვით რომ 90-იან წლებიდან გასული საუკუნის 90-იან წლებიდან ა უצმინდეს და უნეტარესი პატრიარქი ილია მეორე ესეთი რამ განაჩინა რომ დაიწყოთ იმ მოღვაწეთა ცხოვრება მოღვაწეობის ბიოგრაფიების მოძიება რომელიც თითქოს მივიწყებული იყო ეს განსაკუთრებულად მე-19-ე მე-20-ე საუკუნის მიჯნაზე მოღვაწეებს შეეხებოდათ რომლებიც ისტორია ფაქტობრივად დავიწყებული იყო. სწორედ პირველი ეს შემთხვევა იყო რომ 1995 წელს ასვეტი schoolis dit gafartveob schoolich gafartveobul saeknesiokrebase tsmindanebat cheiratskhnen Gabriel Kikhotze Aleksandre Okropidze Nazari da masan ertat dasi khoda Abrosi Khalaia da am krebis monatsilebets khagtit da mashin akademii studenti viqavi da Aleksandre Okropidzeze masalebi moagrove da iset bedmieri da daui tsqari dge iqo ver tsarmuidget ai am ishimde daiqro mo soret

კათალიკოს პატრიარქი საზაგლიშვილი 1902 წელს მოხდა მისი კანონიზირება საერო მოღვაწეები მრავლად და აი მადლობა ღმერთს რომ ეს მათი ღვაწლიერ დედა სამშობლოს წინაშე დაუვიწყარი ხდება მომავალ თაობებისთვის და კიდევ ერთხელ ამას უმადლოდ ჩვენ სულწმინდეს პატრიარქს და ამას უმადლოდ ამ დიდ მოღვაწეებს რომლებას თავიანთი სამშობლოსთვის დიდი ღვაწლი დასწეს და ეშმაკის თავიანთი მოღვაწეობით კირიონთან დაკავშირებით უნდა მოგახსენოთ რომ იგი 1855 წელს დაიბადა რა კი მის ბიოგრაფიაზე არის უღામრავი სასაუბრო 55 წელს დაიბადა 10 ნოემბერს თბილისში თუმცა კი მის მეტრიკაში არის წერი დაწერილი რომ 1 იანვარსა თვითონ ესე ხსნიდა რომ ჩემ შობლებს სურდათ რომ მე ადრიდანვე შევიყვანე სკოლაში დრო რობ არ გამწდენო და და ამიტომაც მისი ასაკი თोटा უკან გადაიტანეს ანუ დააბერეს თითქოს ასე რომ ვთქვა რომ დრო არ გასწენო და ну, Кириონის мама ипо Иеронимиме Сазаглишвили, იგი იყო სასულიერო პირი, ჩრდილო კავკასიაში დაიბადა და განათლება მიიღო Владиკავკასიაში. შემდეგ ა ფილი შესწავლობდა სასულიერო სემინარიაში და იგი ეწખევს მოგვაწეობას აღმოსავლეთ საქართველოს ფტიანეთის გაქრისტიანებისათვის. იგი პირველად მლეთაში მსახუროს ლომისის წმინდა გიორგის ეკლესიაში, ახაურ სამბრევლოს განაგებს, შემდეგ ანანურის ეკლესიაში ჩამოდის, შემდეგ ფشافში გადადის და მოგვაწეობს ახაური სააბრევლო ყავს მას მიდობილი და უნდა აღინიშროს რომ აი მას უზარმაზარი წვრილი და ღვაწლი მიუძღვის აღმოსავლეთ საქართველოს ფტიანი მოსახლეობის, ფტიანეთის მოსახლეობის, მოზარდი თაობისა და ასევე ოსეთის მოსახლეობის გაქრისტიანების საქმეში ქრისტიანობის გამავრცელებელი საზოგადოების წევრი იყო და იგი როგორც missionერი ესე მოღვაწეობდა. მან ბევრი სკოლა გახსნა, ბევრი მისა განათლება, არის ესეთი უצება რომ აパタრა ალექსანდრე ყაზბეგი თურმე მასთან სწავლობდა წერა-კითხვასთან ქართულანაც ისე გარდამოცემა არსებობს რაც შეეხება წმინდა უმდემთავრის დედას იგი გახლდათ სალომე ქალბატონი სალომე რომელიც იყო გორგასანიძის ქალი ისინი წარმოშობით რაჭიდან გახდნენ თბილისში ცხოვრობდნენ და სულეთ კირიონი იმ სახლში დაიბადა დედის სახლში იგი სრულიად ახალგაზრდა იყო როცა კირიონი იშვა მოევლინა ამ ქვეყანას 17-ოე წલિსა და ხალბატონი სალომე ეს უშვენიერესი ხალბატონი და სიკეთით ახსავსე როგორც იხსენებს შემდგომ კირიონი 21 წლის ასაკში გარდაიცვალა გიმშობიარობას გადაყა და მამამ იერონიმემ ორი პატარა ბავშვი 4 წლის კირიონი და ამისი ძმა نيكოლოზი თოთო შვილი ბავშვი მან გაზარდა მას შეესთავაზეს იერონიმეს რომ შავი სამდელოების კუთხედანო ბერად აღწეულიყო და დიდ იერარქიულ საფეხურებს პirdებოდნენ მაგრამ ბავშვები არ დატოვა მშრომელების მშრომლობის ქარესია, თიგი იყო თავისუფლების აღმზრდელი. კირიონი მის შეხედულებს რომ იგი იყო პოვეტური სულის ადამიანის საोच्चrat გონიერი და პირველი განათლება მან მომცა მე და მისი სულიერი და როგორც მეცნიერი ისეთი ფორმირება, სწორედ მამის სახლსა მის დიდგულმოდგინებას უკავშირდება. ხოლო დედა მო ღვთისმშობლის პირველი თესლი მან ჩათესაო ჩემს გულშიო და საोच्चარი დიდი სითფოთი და სიყვარულით ახსენებს კირიონი თავის მშობლებს. ქირური 1862 წელს გორის სასულიერო სასავლებიში იღებს განათლებას და შემდეგ იგი უკვე გადადის თფილისის სასულიერო სემინარიაში სასულიერო სემინარია 1876 წელს დაასრულა წართჩინებით და იგი სახელმწიფო ხარჯით ოდესის სასულიერო აკადემიაში მიდის განათლების მისაღებად და იმჟამად ოდესაშიაც რობილ ქართული კლასიკოსი წერალი დავით კლდიაშვილი სამხედრო სასავლებსია და იგონებს რომ კირიონის ოთახში გამუდმებული კამათის დისპუტის ხმები ისმოდაო ეს გამათი იყოそれდრომ კირიონი რუსი ეროვნების სტუდენტი ებს როგორ უმტკიცებდა უსაბუთებდა საქართველოს ეკლესიის უძველესობას, ძველეს ქართველების დიდ ისტორიას და იგი იყო პატრიოტი და გამორჩეული მამულიშვილი. სწავლის პერიოდში კირიონი არ ამარტო რელიგიო სასულიერო განათლებას არ ამეტ, იგი მსოფლიო ისტორიის შესანიშნავი წოდნე იყო, ასევე საქართველოს ისტორიისა და უნდა აღინიშნოს წინტრება თვით კირიონმა ლიახვის ხეობა მოიარა სულათაღზე რა ლიახვის ხეობის სიწმინდეები ასევე מחראן תואלתי ממש תאובაზე סופרום גאלובליצולי גואוצקס და შემდეგ ეს אחצדילובה מי 1898 წელს გამოიצא კიდევც קיריוני რომ დიდი גנסטאולולי და מופארולי סמשובלोसी გახטא תის რომ მან ქართული სიტყვების ლექსიკონი შეადგინა גריגול קפשיזეს სამერთად რომელიც ასევე გამოიצא და გამოქვეყნა მის სამეცნიერო მოღვაწეობის תאובაზე ცოტა მოგვიანებით ქეტყვით იგი როგორი חרמאז רוवानी מוღვაצია אפילו כי გავוכלოთ მისი ביוגרפיה ია 80 წელს 1880 წელს დაასრულა მან კიევის სასულიერო სემინარია წარჩინებით იგი არის ღვთისმეტყველების კანდიდატის ხარისხის მქონე და ოდესაში სასულიერო სემინარის ინსპექტორის თანაშემწე ტიწებს პირველ ეტაპზე მოყვაწაობას 1893 წელს იგი საქართველოსში მოიწვია იმჟამინდელ მეგზარხოსმა და იგი თელავში, გორში, ქუთაიში ასტავლის ასტავლის იგი ქართულ სიტყვიერებას ასავე რუსულენას, ასევე საფთოსჯულს მას გარკვეული პერიოდი თბილისის ხალხთა სემინარების ასავლების მოწია მშოუბამ តែ იგი არის დაუყალავი მოხვაწეუნდა აღინიშნოს რომ აი მან მას მიანდეს ქართულ მონასტერთა ბლაღოჩინის ანუ კეთილმოწესის მეთვალყურის თანანდებობაც ამავე დროს აღსანიშნავია რომ იგი საქართველოში და უფრო სწორად კავკასიაში ქრისტიანობის გამავრცელებელი საზოგადოების წევრი არის და მისი უშუალო მონაწილეობით საქართველოში 19 სკოლა დაარსდა ასე ამ სკოლებს ჰქონდა თავიანთი სამკითხოლო ციკსაცავები ასე გემან მოიარა გითხარით ეს ამ თელიეს რეგიონში და აღწერა ისტორიები და ვისი სამეცნიერო მოგვაწეობა ცოტა მოგვიანებით უფრო მეტად როგორ წარმოჩინდება მოგახსენებთ კირიონი დაქორწინდა გორელი ხალბატონი gaxтат ანეტა თაბუნიშვილი და მასთან შეეძინა ერთი ვაჟი იურამი იურამი ანუ და გახდათ გორელი ქალბატონი მოგახსენეთ მათ გორის სასულიერო სასავლებელი ქონია დამთავრებული.overline მერცაცკი გთხვით რომ და კრიონის საザგლიშვილი ამ გვარის ფუძეზე ბევრი კამათი არის რატომ ეს გამორჩეული პიროვნება და ესეთი გვარის მქონე რატომ არის მისი გვარის ფუძე მის მოღვაწეობას არანაირი შეჩtilde არ აყენებს თუნცა კი უნდა აღინიშნოს რომ კრიონი გვარა და როგორც ტრადიცია გვა უწებს და ხალხური გადმოცემა ეგ იყო ფილა გوارად ჯოხაძე მის წინაპრებს წინაპარს რომელიც ვიყა ბატონის სახში მსახუროდა მოураვათ რაღაც შეცნობა მოსვლია შეყორებია მისი ხალი და ამიტომ ჩვენი საზაგელის აქციელის გამო და აქამდე მომדינהრობს ეს საზაგნის შვილობა თუმცა კი როგორც მოგახსენებთ ეს მისი წინაპრის ეს გადაცნობა მის მოგვაწეობაზე რა მე ხინც რამდენად ვერ აღენებს ხო რაც შეეხება მის ძოლს და მოგახსენებთ ეს ძალზედ წყაზარი და კარგი ხალბატონი იყო და მას ოჯახური სიმფუდროვე დითხან სარგასტანა მისმა ოჯახურმა სიმფუდროვემ 1896 წელს გარდაიცვალა ჯერ მისი ვაჟი შავი ჭირიის ეპიდემიით ხოლო შემდეგ გარდაიცვალა მისი მეუღლეც ესენი დაკალული არიან ქმონიხაზი ნიხოზი წმინდა გიორგი სტაძრის შესაძრელი კარების წინ და თან რა საინტერესო საინტერესო ყო და გურსაყლავი რომ ისი ოჯახური ყუდრო ცხოვრება ამით მთავრდება და შეიძლება გავიხსენოთ იმ პერიოდის დიდი მოღვაწის თვქვა გაბრიელ კიქოძის ცხოვრებას რომ მასაც მეუღლე და ხუთი შვილი გარდაეცვა და ესენი უკვე იყებნენ თართავიანთ ენერგიას ფიზიკურ, გონებრივ, ინტელექტუალურ სულიერ სრულად წარმართავენ ქვეყნისა ეკლესიის საქმიანობისაკენ და ასეთივე მდგომარეობაში აღმოჩნდა გაგვცნოთ კი იგივე თვქვა წმინდა ამბროსი ხელა იცო მეუღლე გარდაეცვარა და ბავშვებს ზრუნას თავის თავზე იღებს ხომ? აი კირიონს ეს დიდი განსაცდელი ბავშვებიდან დაატყდა და შემდგომიგი თავის მდგომარეობას ღვთისგანგებით ხსნის და აი ამ თუ იქნება საშუალება ალბათ შემდგომში რომ აი მისია წერილები რომ სახთვის მეტყოლო კუთხით ამ საფუძვლით იქნება შესაძლებელი და განხერული გუზარმაზარი ღვთის მეტყოლება და სიბრძნე გამოშვი გამოსჭირვის. კირიონი 1896 წელს ანებებს ყველა საზოგადოებრივ სამსახურს თავს და იგი იწწერს უკვე ბერათ არქიქვეცა. ახკვეცა ხდება 2 ნოემბერს ეგზარხოსის საეგზარხოსო ეკლესიაში ჯვრის სახანობის ეკლესია იყო და ბოგოიავლიンスკი იყო იმჟამინდელი ეგზარხოსი. მყვدل მონასტრად და იგი გამწესდება ქვათახევის მონასტერში. მალევე არქიმანდრიტის წოდებასაც მისცემენ, მაგრამ ქვათახევის მონასტერში იგი იწყებს დაუღალავ მოღვაწეობას სამეცნიერო კუთხით. აიქაურ ციხსაცავებში 100-მდე ხელნაწერი აღმოაჩინა, რომელიც განადგურების პირას იყო და ჩამოიტანა და საეკლესიო მუზეუმს და წერაკეთხვის გამარხველებელ საზოგადოების სიძველეცაცს მიგუტანა ეს უღაროტყველი ეს ხელნაწერები და სანდიშრავი იყო რომ ამ ხელნაწერებს შორის გამორჩეულია მე11 საუკუნის სახარება ასევე მე15 საუკუნის მიჯნაზე გადაწერილი დავითნი და ეს მისი გადარჩენილი არის მან დაიწყო კერძო საკუთრებიდან არსებული ამ ხელნაწერების მოძიება ამ რეგიონში რაც კი რამე იყო ეკლესია მონასტრებში არსებული განადგურების პირას მისული ხელნაწერების მოძიება და წერაკითხვის გამორჩეულების საზოგადოებას ამარაგებდა ამ ხელნაწერებითა ჩამოქონდა და უანგარო დაუღალავი მოღვაწე და მუშაკი იყო ალე ისე მHttpContext რომ 1898 წელს იგი ორი წელი წარიყო ამ ტაძრის ძინამზვარი თხათახების მონასტრის ამ დი ისტორიული ტაძrisa იგი გამოიჩიეს ეპისკოპოსად ალავერდის ეპისკოპოსად ამსაкета თან დაკავშირებით წმინდა ილია მართლისივერიას წერდა 98 წელს სა და კირიონის შესახבმის დაუყალო მოყვა ზეობაზე ამახულებს ყურადღებას მის დიდ განსავლულობაზე და რომ ალავერდის ეპარქია მსრუნველი პატრონი რომ მის მის ამე პარკიაში ამოღვა წაუღვა წაუღვა ალავერჩი ჩადის აქ სიტყვებია საოცარი კერიონისა რომ მე მსურდა როცა გნომთავრად აკურთხეს რომ სამნომთავარო სიტყვები რომ მე მსურდა ამ 18 ოdecლის როდესაც დაამთავრეს ასავლები რომ ყუდროცხოვებას გავყოლოდე ოჯახური სიმყუდროვე მქონოდა მაგრამ ები მოისარ მომცაო და ღვთისგანგებით მე ამ დიდი მოვალეობის წინაშე დამაყენა. ნახეთ ღვთისგანგებას იგი ამ სიტუაციაში რამოდენი მეგძის ამ ახსენებს თავის ეპისკოპოსად ქურთხევისას და ძალიან საგულისმოდგმარებო მომენტია რომ საღთვისმოთ ყоло გააზრები ღვთისგანგება ღვთისგანგებულება მოიაზრებ როგორც უფლის ძალის, სახიერების, სიბრძნის ერთობლივი მოუღვაწეობა და ერთობლივიქმედა, რომელიც ყველა კეთილწამოწყებას შეეცევა, წყალობას უყოფს, არ მართავს და კი ის ყოლა ის მოყოლა ღვთისგანგებით რომ აიმაზე დაცემულმა ანგელოზმა დიდ მოღვაწეზე მrawValue განსასწრელი შეემთხუა ღვთისგანგებით იგი ქვეყნის ასიკეთო საქმეებისგან ჩადგა სამსახურში და მან თლიანათა სრულად ითwirთა ის ჯვარი რაც უფლისგან მასე იყო მინდობილი იგი იყებს ალავერჩი მოღვაწეობას და აღსანიშნავია რომ ალავერდის ტაზარი დაჟიანებული იყო სახურავი ჩამოქცევაზე იყო წალი ჩამოდიოდა განავანი სრულად იყო მოშრილი და თავის საფხრებით თავისი ფინანსებით იწფეს აძრის შეკეთებას. ალავერდის ზიგლიო არსებული ეკლესია მონასტრების ეიგიე აფისკოპოსია დათვალიერებასთან მოძიებას ამ სიცმინდეებისა და სიძველიებისა. აქედან 70-მდე ხანაწილი ჩამოიტანაო ალავერდიდან წერა კითხვის გამორჩელებელ საზოგადოებაში ასეც ძალიან საყო საქართველოს 14 ეპარქია გააოქმეს უმამრავი ეკლესია მონასტერი და ხურეს და ამ ეპარქიებიდან დარჩენილია ერთი აღმოსავლეთ საქართველო ეპარქია, ქართლ-カхеთი ეპარქია, ხოლო მეორე იმერეთისა და გურია სამეგრელოს. 1885 წელს დასავლეთის ამ ეპარქიას ერთი სოხუმის ეპარქია დაემატა, და მას თავისი პოლიტიკა იყო და ამ პოლიტიკის დაავადების მოგხსენებ თუ გვექნება დრო, დრო რატო გამოიყოს სოხუმის ხალcke. და ქართველები აიგზარა საქართველოს ქართულენაზე წירვალოც სამსახურება და უცხოენას შეუუჩებელი ქართლობა იძულებული ხდება ეკლესიის მეγμα დარჩეს. და ეს თავისუფალი ეკლესიები ძალმომរებით მედიტაციას ჩვენმა ტრადიციულმა კეთილმოსურნე მეზობელმა გრიგორიანმა sbomხება. მედიტაციას პირდაპირ დაიტაცეს და შევიდნენ და ეს დაწლები მათ დაისაკუთრეს. კირიონ მეც უოლაფერო გაანალიზა, შესანიშნავად არგუმენტირებული წერილი და ასე რა და მემართა ეგზარხოს რომ ეს ეკლესიები არის სრულად ქართული. და ეთხოს რომ საქართველოს დააუფrundდეს აი ეს ეკლესიები. კერიონი 1801 წელს გადაიყვანეს გორის ეპარქიის მართლად. და კირიონი უკვე დაუღალავად იღწვის საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისათვის 1901 წელს. 1901 წელს და დაუღალავად იღწვის, რომ ეკლესიის ავტოკეფალია აღდგენისას საეკლესიო მოგვაწეების უზარმაზარი არმია მიყვება. ეს ნნობილი ფაქტია, რომ 1811 წლიდან ვიდრე 1917 წლამდე ეკლესიის ავტოკეფალია ის აღდგენისათვის იყო გამუდმებული ძცელობა, ხოლო ეს კირიონის მოღვაწეობა, ეს აბოლო პერიოდი, რომელმაც დაასრულა განასრულა ეკლესიის ავტოკეფალიისათვის ბრძოლა და მოიპოვა ავტოკეფალია, აღდგენა აღადგენა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. მას ლეონიდე ოქროპრიძე, ამბროსი ხელაიე, ყარისტრატე ცინცაძე სხვა დიდი მოღვაწეები, მისირგლი варіანდაrazmuli და იხツიან ეკლესიის ავტოკეფალიისთვის. რაც შეეხება საერთო მოღვაწეთა განაი ამის ავანგარდში წმინდა ილია მართალი დგას, რომელიც იხツ საქართველოს როგორც ეკლესიის ავტოკეფალიის, ასევე ქვეყნის დამოუკიდებლობის მომხოვებისა და აღდგენისათვის ეს ორი მოგვაწე იღწევან და შრომობენ, როგორცაცა მოიპოვონ ქვეყნისა და ეკლესიის დამოუკიდებლობა. კირიონის ეს საქციელი შეუმჩნეველი არ დარჩა, იყო ესეთი ივანე ვოსტოლკოვი, რომელიც საქართველოს საეკზარხოსის გასწავლა ოლკის ზედამხედველი იყო, ეს იყო ქართულთ მოძულე ადამიანი და მან პირდაპირ კონდა განცხადებული რომ კერიონი ჩავახშობ ხოლო ქართველებს საქართველოს სისხში მოვახშობო და მან მისიმე ოხებით ისე იყო რომ კერიონი გორიდან გადაიყვანეს რუსეთის ეპარქიაში და მისი პირველი საქართველოსოდან გასვლა ეს არის კამენეც პოდოლსკია 1902 წელს შემდეგ ხერსონის ეპარქიაში გადაიყვანეს შემდეგ ორიოლის ეპარქიაში და იგი დიდხანს არაჩერებდა ნარსად რომ როგორღაც იური ამ არ დაემკვიდრებინა იქაური სასულიერო პირთა შორის თავისი დიდი გავლენა და ავტორიტეტი. კირიონი წერილობით მიმართავ საქართველოს დარჩენილ მის მეგობრებს და 1905 წელს საქართველოში შეđგა საეკლესიო კრება, სადაც საეკლესიო მოღვაწეთა კრება, სადაც მოთხოვნა იყო რომ ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა და ეს უნდა აღდგინა სინოდისათვის. მათ მოვაწყეს შემდეგ შუდობიანი მსროლობა, მაგრამ იმჟამინდელი ეგზარხოსის ბრძანებით грапа გოსторგუმბა მეფისაც ხოლმა მაპატიეთ დარბია ქართული სამდელობა ხატები დაウლე წაცვები დაウლე ეს ხალხი გაყარა და ილია მართალმა მაშინ უკვე მიმართა ეგზარხოს რომ დასაბუთებულად რომ საქართველოს ეკლესიას ეკუთ წინ საავტოკეფალია ავტოკეფალია რომ დაუბრუნო აი ამას მოხდა სწორედ ის რომ 1906 წელს პეტერბურგში შეძა წინასინოდ შედა წინასინოდ დადური კრება ამ კრებაზე განხელული ორი ისტომა იყო ახლული იყო საქართველოს ეკლესიის ეკლესიის ავტოკეფალიის მიზანშეწონილობის საკითხი, კირიონი და ლეონდო ქოპრიძე არიან მონაზილეები. კირიონი ორი მხსენებით გამოდის, მაგრამ ეს ყველაფერი მონებრივი ეკლესიას რომ ავტოკეფალია მიანიჭონ, დასაბუთებულად, არგუმენტირებულად ამბობენ, მაგრამ რომიანიჭონ მაშინ საქართველოს ქვეყანას დამოუკიდებლობა მომდიანიჭონ. კირიონი ეს უშედეგოდ დამთავრდა 1906 წელს კირიონი დანიშნეს სოხუმის ეპარქიის მართლად. კირიონმა გააკეთა ის რომ აი ეს კომისია პარკი მისამართი იყო რომ რამდენ ადამიანს მონათლავდნენ იქ და რაღაცა ძგeboდა სიები და ის იყო გასამჯელოს და თანამდებობის მამატებისათვის ეს ყოველივე აფხალაკირიუმა და დაიწყო უკვე ხალხთან სიარული და ქართული ეკლესიებისა და ასევე ქართული სასავლელების ადგენა მან მისანებე საქმეი არ იყო რუსებს რუსულად ემსახულად ბერძნებს ბერძულად ქართველებს ქართულად ამან დაიწყო კომისია შექმნა რომ აფხაზეფისთვის საეკლესიო ლიტერატურის თარგმნა კომისია შექმნა და სწორედ აფხაზურენოვანი აფხაზები და ასევე აფხაზურენოვანი ქართველი ხალხი ინიშნებოდენ სამრევლოების ეკლესიების წენამწყობად, რაც ეს ბუნებრივი არ დარჩათ შეუმჩნეველი და კირიონი აქედან გაასახლეს რა ყოვნოში გადაიყვანეს. ახედა მე რე მას უკვე 1908 წელს ბრალი დასდეს რომ მოიკლა ეგზარხოსი ნიკონი მაისის თვეში და კირიონი დააბრალეს მის სიმკვლელობა. და კირიონი საერთოდ ახარისა გუდელოパტივი და იგი არის ამის შემდეგ უკვე თყევობაში. მას უშუალოდ უқуრებენ და ხელმძღვანელობენ თვალწურსადევნემენ ხარკოვის მონასტერში, შემდეგ არის ტამბოვის სანაქსარის მონასტერში და კირიონი იტანჯება ამციცივეში ყინვაში და დაავადდა ეს ადამიანები ამდენი ბზოლთ ამდენი ნერვიულობები შემდეგ კი ის ხდება რომ ვერ მოიჯებენ მის და გამამტყუნებელ მასალებს საბუთებს და კირიონი ხерსონში გადაასახლეს მხოლოდ 1915 წელს თავის თownის საფუძველზე სამშობლოში დაბრუნების შესაძლებლობას არაძლევენ იგი ეპისკოპოსი არის და და 1917 წელს ეკლესიის რუსეთის бурჟუაზიული რევოლუცია მოხდა თებერვალში საქართველოს საეკლესიო წარომადგენლობა ეს საერთადროდ ჩათვალეს ამარჯვე და ამარჯვეს ეკლესიის ავტოკეფალია კირიონი ჩამოიყალიბა საქართველოს ქართული ეკლესიის მესხოურება და სექტემბერში მოხდა წილისყრა ანუ თავარშორის იყო ლეონიდესა და კირიონ შორის თუ ვინ უნდა გამختار იყოს ამ თავარი და კათალიკოს პატრიარქა თაკურთხეს კირიონი ეს არის ძირე პერიოდი მოუძია მას მოვალეობა როგორც აქ ერთის, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნავიჯები გადადგა ამ შესაძაც რომ თქვა. დიახ, ახლა ვეკეთყვი თავი იქნება საშუალება იგი საოცარ სიტყვას ამოს კათალიკოსის როცა ანკურთხეს სამშობლო საყვარელო, ღვთისმშობლის ძილქვედრო ព្រោះ მეც საშিনা តանჯោវებასა განწმედილო შენთვის დაწូលი შენកាន់ განშورებული შენзенទីរ៉ាល და ម្លոչელი დაਉbrunდით შენს თქმილციას არა როგორცឧzgებიშვილი არამედ როგორც შენი ਮსაიდუმლე და სიディシ შენი ეკლესიისა საოცარი სიტყვებია კერიონისა იგი გამodis და საქართველოს არქეულ მართლობას კონკრეტადა მოუკიდებელი და ქოხანა რჩეულო ივერიის ანუ თქვენ გათឧზარმაზარი жалმოსილება რომ ჩვენი ქვეყანა მიიყანოთ ჩვიდობის ნავსა ყუდელში და გარდაცვალე ბისინ სამიოდი კვირით ადრე სიონისა და ქაშუეთის ეკლესიაში ჩატარდა რამსახურება დევანდელი თავისუფლების მოведенზე აღასრულებიან араკლის და საউცარის სიტყვით იწקסს რომ აღარა ვარ მონა არამედ აზნაურ და შეესწხოს ღვთისმშობელს რომ ჩვენი ქვეყანა სამშვიდობოს მიიყვანოს და მალევე იგი მიემგზავრება მარტყოფის მონასტერში, უნდა წაიღოს ზიგნები და იმშოვოს მოდის პეტრე პავლოვის მარხვის და სასული დავით ქასააული და 10 დევანდელ დღეს თენისას კირიონი ნახეს მოკლული. მისი თყუა გქონდა ნასრულ ხელშეეწირა იარაღი, რომლის აწევის საშუალება მას არ ქონდა, დაბლა ქონდა მარჯვენა ხელზე და წყარს წლიანჭკას ვერსა და ეს იარაღი, სუ სხვა იარაღი იყო, და 1000 კვარც რო ვერსია გაავრცელეს თითქოს კირიონმა თავი მოკლა, სხვადასხვა საეკლესიო მოღვაწეს დააბრალეს და საბოლოოდ გამოიყო კირიონი არ არისთვის კვლელ და იგი შეპარულმა საქართველოს მტრებმა, შინაურმა მტრებმა მოკლეს. და აი ესე დასრულდა მისი ეს დიდი მოღვაწეობა თუმცა ის სულიერი მისი პარველობა ჩვენს ქვეყანას არ მოალოდსა შეცხ მომკირი შეცხ წმინდა გიორგი მთაწმინდაელს რომ დაგვილოცოს ჩვენი ქვეყანა მეოხნი იყვნენ უფლის წინაშე დალოცოს ჩვენი ძედა ეკლესია დიდხანს ასოცროს ჩვენი პატრიარქი და მოსაღწრემისი მეუფეშიო ყველა საეკლესიო მოღვაწე ყველა ქართველი ყველა ქრისტიანი და საქართველოს მშხობები და დაამშვიდოს უფალმა ეს აბორგებულიში და და გარემტრები zaleni dit imatloba ma georgii studii shtumrobis tis tam zainteress saobristvis kidevertkhali gilosav dgvan del dges dagamshdovabit tsarmatebobs kisurot mertma daglozo shevaxsenat maqurabas chven studii shtumari iqo tsminda andria pirovel tsodebulis saxelobis lurgi monastris qvomsakhuri tbilisis saslero akademisa da seminariis biblieistikis katedris ramre qtvismetqolobis doktori dekanozi georgi guguashvili